What's up, guys? ეს რა არის? Rivalsი რა არის? Rivals რა არის? აა გამახსენდა. ეს ჩვენ ვითამაშებთ უკვე ძალიან პოპულარულ თამაშს Plants vs Brain. დიახ, Plants vs Brain-ზე ვიღებთ ვიდეოს დონატი, რა თქმა უნდა, Robux-ები ჯერ არა გვაქვს. ჯერ ახალდაწყებული იუთუბერი ვარ. იუთუბერი ვარ, იუთუბერი და იუთუბერი კი არა, იუთუბერი ვარ. ბებერი ვარ. ესა ჩემი მე მგონი სტანდარტული ბაზა ასეთი. ყველა ზოგი ამბობს რომ აი ეს არის ძალიან მაგრამ ეს მარტო ორი ადმინ აბიუზის დროს ვიყავი მარტო. და მაგ ორ ადმინ აბიუზზე ესენი რა ეს რაღაცები მივიღე. მე მგონი ესენი კოკოტანკი არც ისე კარგი არ არის მე მგონი. მგონი. ზოგი ეგრე ამბობს და ის დავჯერო არ ვიცი. თუ აი ესენი მართლა აი ეს კაი როტია, ესეც თუ კაია, ეს კაია, თუ ესენი კაია, ეს მოწონს ყველაზე და დამატარია. შევხედოთ ახლა ჩვენ ბაზას. ჩემ ბაზა ვიკიდებ 12 მილიონი წუთში. ეს მაქსიმუმი საერთოდ არ არის. აქ ტრიალებთ, ტრიალებთ, კარუსელი ტრიალებთ, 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 კარუსელი ტრიალებთ. FPS ნახეთ რამდენი მაქვს. 20 მაქვს FPS. აუ, მოსა მართლა 20 მაქვს? 4. წავიდა hard მოდი. იო, მაღლა იწევს. FPS ძალიან მაღლა იწევს. დაიწყო რაღაცეები. კავშირით მე მიჭედავს. მე და მე რო ვიღებ ვიდეოს მიჭედავს ხოლმე. და აი ასე ვზივართ ხოლმე. სტოკი განახლდაო, არაფერი არ მოსვლაო. კაროჩე, დაგიბრუნებით რომ მივადგებით ბოლო ბოსს.